გამარჯობა მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში ჩვენ შევქმნით 2D პლატფორმერს. თუ თქვენ წინა ვიდეოები არ გაქვთ ნანახი, შეიძლება რომ გაგიჭირდეთ, გამოყოლა, ამიტომ გირჩევთ რომ უყუროთ ჩემს წინა ვიდეოებს. მას ასე შექმნილი გვაქვს სცენა, პლეიერი, გრაუნდი, მათზე მაქვს მიბმული box collider-ები, პლეიერისთვის უბრალოდ ფერი მაქვს შეცვლილი და ვირჩიტველი მივამაგრე მას. იმისათვის რომ ჩვენი მოთამაშე გადავაადგილოთ აქეთ-იქით, რა თქმა უნდა დაგჭირდება სკრიპტი, ამიტომ შევქმნათ იგი. სიარულისთვის ჩვენ დაგჭირდება რაღაც სისწრაფე, რომელთაც ვივლით. ასევე ჩვენ დაგჭირდება რაღაც ძალა, რომელთაც ჩვენ ავხდებით. ასევე დაგჭირდება ის ცვლადი, სადაც ჩვენ შევინახავთ ინფორმაციას თუ რომელ ღილას დავაჭირეთ ჰორიზონტალურ ღერძზე. ამ შემთხვევაში ვიგულისხმე AD ან მარცხენა ღილაკი და მარჯვენა ღილაკი. ასევე რა თქმა უნდა დაგჭირდება დიჯიტველი. მივუთითოთ იგი სტარტში. აპდეიტში მივუთითოთ თუ რასაც წარმოადგენს ჩვენი input-ი. ანუ input-ი მიიღებს მნიშვნელობას -1-დან 1-მდე იმის მიხედვით, რასაც დავაჭირეთ. ჩვენ ახლა დაგჭირდება ახალი მცნების შემოტანა. ანუ RB velocity-ს. Velocity ნიშნავს სიჩქარეს. სიჩქარესა და სისწრაფის შორის განსხვავება არის ის, რომ სისწრაფე არის სკალარული სიდიდე, შესაბამისად მას გააჩნია მხოლოდ ზომა, ხოლო სიჩქარეს გააჩნია როგორც ზომა, ასევე მიმართულება. ესე იგი სიჩქარე არის ვექტორული სიდიდე. თქვათ ახლა გვინდა რომ ავახტუნოთ ჩვენი მოთამაშე. უნდა დავწეროთ რომ თუ რაღაც ღილაკს დააჭირა, მაშინ მივანიჭოთ სისწრაფე რაღაც მიმართულებით. გავაკეთოთ ეს. ანუ თუ დავაჭირე W-ს, მაშინ velocity გახდეს ვექტორული up გამრავლებით jump force-ზე. ახლა რაც გავაკეთეთ, ეს ყველაფერი მხოლოდ მოქმედებდა Y ღერძზე. ანუ ეს velocity არის ვექტორული. და შესაბამისად ჩვენს ვექტორული up, ანუ 0-1 ვამრავლებს jump force-ზე. jump force-ი ახლა 400 რომ ყოფილიყო, მხოლოდ შეიძლებოდა ეს მნიშვნელობა, ეს არ შეეხებოდა ამას არაფერი. ანუ მხოლოდ მოძრავთ Y ღერძზე. იმისათვის რომ გადავაადგილოთ მარცხნივ და მარჯვნივ, ამ ადგილას ჩვენ უნდა ჩავსვათ input-ი და გავამრავლოთ რაღაც სიჩქარეზე. დავწეროთ RB velocity და რა თქმა უნდა ვამრავლოთ delta times. ეს ყველაფერი რაც აქამდე დავწერე იყო x-ი და y-ში ვუბრუნებ იმავე მნიშვნელობას, რაც მას გააჩნდა. ანუ RB velocity y-ს. სიჩქარე დავაყენოთ 400-ზე, ეს 6-ზე და შევამოწმოთ. მოძრავ ჩვენივრად. დღეისათვის სულ ეს იყო, იმედია მოგეწონათ ვიდეო. შემდეგ ნაწილში დავხვეწებთ იმას, რომ აგერ double jump-ი არის და კიდე triple და quadruple jump-ი. ასევე დავამატებთ კაცს და ანიმაციებს. მომავალ შეხვედრამდე.